რისთვის იბრძოდით, გაწვდებოდით ცირედნი რამდენს, ვიბრძოდით რადგან ბრძოლას მუდამ ფასი აქვს გწამდეთ, რკინაცდებოდა, გვადნებოდა ტანზე სამოსი, მაინც შევძელით, რომ დაგვეცვა სინდის ნამუსი, ვიბრძოდით ერთად დროულმიც და ახალუხლებიც, სხეულს ვით საყდარს სვეტისთავად ედგნენ მუხლები, ვიდექით მტკიცეთ დაამაყი, ვიყავით ამით შეგვეტკბო ღვთისგან ბოძებული ყოველი წამი, ვიდრე ცოცხალ ვართ, ვიდრე სული გვიდგია მანამ უმადლით იმ ფიქრს, სუ ყველანი აღგვანთო რამაც, ეს აზრი ახლაც არ გშორდება, ლამდივით დაგვდევს, ვიბრძოლებთ რადგან ბრძოლას მუდამ ფასი აქვს გწამდეთ, დიდ გზას მივიკვლევთ მომავალში ხელის ცეცებით, კლავენ მარცხდებით, მაგრამ მაინც აღარ ვეცემით, აქავთ გავართ და შორი ხმებით სული ივსება, ერთ სოფელს მაინც ხომ შერჩება სოფლის ღირსება, განგება წყალობს დამფარველობს, სიმართლის მიმყოლთ არაი დავცხრეთ, არ დავდუმდეთ, ვიდრემდის ვიყოთ ჩვენ დაგვანათლა, დაგვადედა დიდმა გამჩენმა გვეხუროს ხუდი ჩვენი მოდგმის გადასარჩენად, თავს ზემოთ ძალა არ არისო, ვამბობ და ვმალავთ, რომ თავსა ზემოთ არის მხოლოდ ნამდვილი ძალა, რაღაფასი აქვს ყოფნას თუ კი კლდესა და ღრეში, თავისუფლების სუნთქვას ვეღარ მივაგნებთ გეში, ვიბრძოლებთ ხატის შეწევნით და ფარველის ძალით, ჩაწვეს მიწაში დაეჩვენი ხორცი და ძვალი, ეს არის ჩვენი ანიცოეც ჩვენი ამბანიც, ეს არის ჩვენი დასაწყისიც და დასაბამიც, რისთვის ვიბრძოდით, გავწდებოდით ცირედნი რამდენს, ვიბრძოდით რადგან ბრძოლას მუდამ ფასი აქვს გწამდეს.